აღარ მინდოდა იმისხურება თუ როგორ ინგრეოდა და იგრიხებოდა ათობით ბედი ჩემს თვალწინ. ქალაქში ერთადერთი თბილი სახლის პირველ სართულზე, ფსევდო ფოსტაში. აღარც ბერკეტზე კაკუნი და დისკოს ტრიალი მინდოდა. არ მინდოდა დამეჯერებინა რომ ამ გულდაწყვეტილი ადამიანების ხარჯზე ახალი ემიგრანტების მიერ გამოგზავნილი დოლარების წყალობით ქვეყანაში ფული ტრიალს იწყებდა. არ მინდოდა და ეს სურვილი ისეთი ძლიერი იყო, რომ მომკვდარიყავი მკვდარსაც ეს სურვილი მექნებოდა, რადგან ყველაზე დიდი ტკივილი ხომ მაინც მე მივიღე. Холод მე მქონდა ნამდვილი სასიყვარულო ისტორია, ილუზიებით და ალუზიებით, რომელიც პარნასუს პეპელასავით ჩამაგდა ხელში, უცებდა მალე. Дила მშვიდობის ჩვენი შეხვედრების სტუმარი გახლავთ მწერალი, კინომცოდნე, ჟურნალისტი ნესტან ნენე კვინიკაძე. ძალიან დიდი ეს არის ფრაგმენტი თქვენი მოთხრობებიდან და ასე ვთქვათ, ჩვენი საუბარი უპრიანი იქნებოდა რომ დაგვეწყო ზუსტად ამ თემით, მწერლობიდან რომ გამოვიდეთ, ამბობენ რომ ყოველი ახალი ომის შემდეგ ლიტერატურაში ახალი თაობა იწყებს მოსვლას, იმიტომ რომ მათ უგროვდებათ სათქმელი, უგროვდებათ ტკივილი. შენ ზუსტად ის თაობა ხარ ნენე, რომელმაც ეს ყველაფერი გამოიარა. გამოიარა, მე მგონი ალბათ ყველაზე უტრირებული სახით, რაც შეიძლება იყოს თანამედროვე ისტორიაში, იმიტომ რომ აი ეს ციტატი, რომ ომის შემდეგ ახალი თაობა იბადება, ალბათ ჩვენს მოდელს საერთოდ არ მოუხდება, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ესეც სიხშირით იყო, რომ ყველა ომის შემდეგ რო ახალი თაობა მოსულიყო, ასე ლიტერატურის მაგალითზე ამ შემთხვევაში ცოტა უცნაური იქნებოდა. მაგრამ ზოგადად ყოველთვის ესე არის, ომი ისე როგორც რაღაც მძლავრი იმპულსი განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, სათნოს. თუმცა ყოველთვის არის ხოლმე საუბარი იმის შესახებ, რომ რატომღაც საქართველოში ეს ამოხითქა არ მოხდა, ის რასაც ელოდებოდნენ, უფრო სწორედ არ მოხდა ის, რომ თქვათ, საზღვარს გასდენოდა შესაბამისი სიმძლავრით ქართული ლიტერატურა. თუმცა ალბათ არსებობს ჩვენს თანამედროვე ლიტერატურაში ადამიანების სახელები და მე ერთს გამომყოფდი ალბათ ეს განსაკუთრებული და ყველაზე ღირსეული სტატუსით, მე ასე მგონია, იმიტომ რომ რეალურად აკამორჩილაძე, იგივე გიო ახვრედიანი იყო ის ადამიანი, რომელმაც იმ ყველაზე ტრაგიკულ წლებში ციკთან დააბრუნა ადამიანები და ეს ცალსახად ასეა, მას უბრალოდ ამ თვალსაზრისით ალბათ არ ყავს კონკურენტი და შესაბამისად შედეგად მე ყოველთვის ველოდები, რომ გიო იქნება ის ადამიანი, ვინც სრულად დამსახურებულად გაარღვევს ამ სივრცეს. ეს არის ყველაზე რთული პერიოდი, მე ვფიქრობ, ამ ჩვენი თაობისთვის და განსაკუთრებით თქვენი თაობისთვის. ალბათ, როდესაც ინგრევა საბჭოთა კავშირი, უცებ ვიღებთ თავისუფლებას, დამოუკიდებლობას და ეს დამოუკიდებლობა არის დიდ ვაკუუმსა და სიცარიელეში, სადაც არ არის არც შუქი, არ არის არც რაღაცა სივრცე, რომელშიც თქვა თავისუფლად იმოძრავებ, არის პურის რიგები და ასე შემდეგ. რამდენად კარგი დროა ეს იმისთვის, რომ ნესტან კვინიკაძეს ეფიქრა მწერლობაზე? პირველი ჩემი რომანი 23 წელს გამოვიდა და ეხლა რო ვფიქრობ, ძალიან ადრე იყო, ძალიან დიდი ხანი ვიყავი, მარტო ეგრე არ გამოდის, წიგნის კითხვა არის კითხავს მარტოობაში ყოფნა და წერა კიდევ უფრო. ხო და 23 წლის გოგოს რა ვიცი, ცოტა შემეცოდა ჩემ თავი, მე რა დავფიქრდი და მახსოვს რომ და ზუსტად ემიგრაციის თემა არის ამ ისპაჰანის ბულბულებში დომინანტი და ალბათ ხოცნობიერად ეს მართლა ძალიან მაწუხებდა, იმიტომ რომ მე კიდევ უფრო რაღაც უფრო როგორ მოუხეშავ პერიოდში მომიწია, თქვათ ეს ჩემი თინეიჯერული წლები, სადაც პრინციპში ყველაზე მძაფრად ილექება. ანუ მე არც დიდად ეს საბჭოთა ესთეტიკა მომქონდა, ხოლმე რაღაცა თქვათ დასასვენებლად სადღაც რომ მიდიოდი, ეს იყო და თქვათ 99 წელს მე ვიყავი 9 წლის და ესე ჩემს თავზე გადატანი არ მქონდა. უბრალოდ ჩვენ ყველანი აღმოჩნდა რაღაცა სავსე ამბიციებით და რაღაც არტისტული იმპულსებით და არტისტული ბუნება ქართულის ხასიათში. ხო არის. ამაზე კამათი არ გვინდა. ხო არის და ეგრეც იქნებოდა და თეატრალური ინსტიტუტი ის სივრცე, რომელიც გამუდმებით ითხოვდა შენგან ახალ ეპატაჟებს და ხანამედროვეების ასე ვთქვათ რაღაცა ფორმაში მოქცევას. თუმცა მანამდე იყო სტუდენტობის პერიოდი, შენ დაუკავშირე შენი მომავალი ესე ვთქვათ კინოს. კინოს დაუკავშირე, კინო ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე ჩავაბარე. წლების შემდეგ დიპლომის ასაღებად მივედი და აღმოჩნდა კანონი შეცვლილი იყო და თეატრალური ინსტიტუტს არ ჰქონდა უფლება გაეცა დიპლომი სპეციალობისა ჟურნალისტერი, ამიტომ კინომცოდნის დიპლომი. ჩემი საყვარელი ლექტორი და ხელმძღვანელი ნანა თაბუკაშვილი იყო ჩვენი სახელოსნოს ხელმძღვანელი. მაგრამ მე ჩემო მეგობრებო ეს პროფესია წამართვეს, ესე გამოდის, იმიტომ რომ ფაქტიურად დღეს
Shekhvedrebi Kalakurshi.